მოგესალმებით უხეს მოყურებლებოთ, ჩვენთან არის აკერბოი, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს მოკლედ იმაზე, რომ ჩვენ გადავთ დღეს ხოლბორზე და ახლა ვისეინებთ, აი ეს ადგილი სადაც ვარ, ჩემს სახეს სამწუხაროდ ვერ ნახავთ, იმიტომ რომ სადაც იცით როგორი სახე მაქვს და დღეს შეიძლება ბრაუზე გადავიღო ვიდეო. Ну, ეჭმეპარება რომ შეიძლება, არა, მაგრამ არ აუშავს, სადაც მოკლედ ეს არის ჩვენი ეზოს გზა. შეიძლება ხა ცოტა დისმოდეს ჩემი ხმა. კარგი, მოკლედ ახლა არ მინდა ნიკა გამოვაჩინო და არავინ არ გამოვაჩინო საერთოდ და გავისიერებ. ალბათ ხედავთ როგორ კანკალებ ჩემი ჰოვერბორდი თავისი ხმით. Привет. როგორ ხარ? Мал. მოკლედ, ანუ არ ჩან ხარ, საერთოდ არც მე ჩან ვარ. ყველა მოკაითი ჩემი ჰოვერბორდი. ვიდეოს ვიღებ. აი ეს არის ჩემი ჰოვერი. ალბათ მაგარია, წყალთეთრის არის. პლუს მე დავანებე მაინკრაფტს თავი. ხოლოს მაინკრაფტს არა. იმას რომ კიდე დავანებე ერთ ფილმს. Ну, ამას უკეთ გავხდები, რა ჩემ გვერდით ვიღაც გვეკლია. და მისი სახე მალე იქნება YouTube-ზე 50 გამომწურზე. ხვალები ღარადგან ტელეფონს ისუესად მოძლებენ და შევეცდები რომ დღეს დავდა. დავდე. გადავიღებ. გადავიღებ განამობიზენით. ბანდიკამეთ. აი ჩვენ უკვე მოხვდით გზაზე. უფრო კონცლა ცენტრალურ გზაზე აქ და თქვენ კიდე ერთი სურპრიზი მაქვს თქვენთვის. ოღონ ამას შეგინახავთ აუცილებლად. Ну, რადგან არ მინდა ეგ თქვა, იმიტომ რომ ძალიან ისეთია რა. მე რა მაშინო ჰეითერობას დაიწყებთ, ამიტომ არა. ალბათ თვითონ ხვდებით უკვე მაგ სიტყვებიდან გამომდინარე რა გავაკეთებ. ხო, შეგმენი ახალი არხი, მეორე არხი. ანუ არ მაინტერესებს ახლა არ ვიტყვი მაგ არხის სახელს. მოკლედ, ასე გამოწერი არხის სახელი მზადარი. ხოდა რას გეუნებოდით? მომწერა გუსაჭიროება ძალიან. იმ არხზე გადავიღებ ბლოგზე და ბრაუზ სტარსზე და ეგ იქნება ჩემი ახალი აკაუნტი. გთხოვთ, ვინც იცით რომ მე ახალი არხი მაქვს და იმას თუ დავდე ვიდეო, არ ჩამიშოთ რომ მე ვარ ის, ვინც ახლა აკეთებს ვიდეოს. ანუ ჰაკერბოი. მე მოკლედ მე ჰაკერბოიც აღარ ვარ, იმიტომ რომ გადავიფიქრე რომ ეგ ვიყო რა, ანუ უფრო კაი სახელი მოვიფიქრე, მაგრამ ამ არხს აღარ გადავარქმევ მაგას და გადავარქმევ სხვას. და მოკლედ მეგობრებო, თომა წავიდა არხიდან იმის გამო, რომ მეგობრად გამცვალა რა. აი ეს გამყიდა. გამყიდა. იყიდა სხვა მეგობარი, ასე ფიქრობ იმასაც გაცვლის. თომა თუ შენ უყურებან ვიდეოს, სორი, არ გეწყინოს, მაგრამ მართალი ვარ. მოკლედ, აქ არიან ეხლა ესენი არიან ჩემი ფანები, რადგან ევასებათ, რომ ჰოვერბორდი მაქვს და არ ვიბლატავებ მაინც. კაი, პაუზა, არავინ არ გამოვაჩინოთ. მოკლედ, მოწავედი. ფანებს გავეკეცი. არ მინდა ჰოვერბორდის ფანებთან ერთად ყოფნა და მოკლედ, რას ვამბობდი. წავიდა არხიდან. შენაბოთ უყურება ვიდეოს და კომენტარი რაც გინდა ის თქვი. თუ არ მოგწონ ჩემი ვიდეოები, მითხარით გამოუსწორდე, მე მომიზენით აღარ გადავიღებ, გადავიღებ ბანდიკამითან ალბათ სტუდიოთი. იმ ახალ არხზე ეგრევიზამ და თუ მიხვდებით რომ იმ არხზე უკვე მე ვარ, მიხვდებით რაგან ალბათ სტუდიო და ბანდიკამი ჩემი საქმეა. დავარე და რედაქტირებას გავუკეთებ კინემასტერის და სხვა ვიდეო რედაქტორებით, ამიტომ გქონდეთ ჩემი იმედი, მე მექნება. როგორ თქვა, მე მექნება redownload-ი 2.0 ჩემ არხზე. მოკლედ, ალბათ თქვენ ვინც იცით რომ ახლა ის ახალი არხი მაქვს, ისინი მიხვდებით. და ვიდეოს დაერქმევა redownload, ანუ redownload 2.0.
ალბათ მიხვდებით ვინც ანუ ისი ვიდეოც არის რა. მოკლედ მეგონა იცით რომ ძალიან მიყვარხართ ყველანი. იმათაც მადლობა, მადლობა ყველას ვინც 50 გამომწერი მომეთით. აი მაგითაც ვარ მაყოფილი. კაი ვიცი რომ ნუბობა ვიდეოები მაქვს, მე თან კარგად იცი რომ არავის არ მოგწონთ. მაგრამ მე ვწდილობ თქვენთვის. მალე შეიძლება აკაუნთი გავათამაშო. და იმ აკაუნტზე ჩელენჯით შეიძლება მოვაწყო. იქნებ სხვადასხვა წესები დავაწესო ვინ რა იცის. მაგრამ მაგას ჯერ არ გავაკეთებ 60 გამომწერზე გავათამაშო აკაუნტს. იცით რომ მაგრად მოვწესოს ყველაფერი, რასაც გეგმავ, მაგრამ არის პრობლემა. თომა, შენ ვიცი შეიძლება ამ ვიდეოს უყურებ, მაგრამ გამოწერა არ გაქვს ჩემ ვიდეოს. და ახლაზე, მაგრამ მე გეტყვი რომ ვიდეო დავდებ. მოკლედ შენ დაწერე რამე კომენტარს, რომ მიდი ხო წასული ხარ. ნუ ხო შემეწინა აღმდეგები, მაგრამ მართლა სიმართლეს ამბობ. შენ მეგობარი გაცვალე. და მე მეორე დაიბურე. არხიდან მიდი ხარ, იბუტები, გეშინია თქმა. ისე გეშინია, უთხარი გამომწერებს, რომ ისეც გაქვს. უს მეგობრებო გონი აწვიმდა. ეხა რანი უფრო რანი უნდა ვქნა მგონი ვიდრე გატაობდე. უნიკა სპეციალურად მოხია ველოთი რომ არ გამოჩენილიყო ვიდეოში და სწორადაც ვქნა. მოკლედ ასე გატაობთ ჩვენ. ჩვენ ჰოვერბორდს კიდე განახებთ. რაღაცა ხმებიც არის ეზოში. ანუ ეხლა არავინ არ გამოჩნდება, არავინ არ შემიშლის ხელს. ისინიც კი არ მიშლიან, ვინც მიშლიდნენ. გონია წი, ჩემი ერთადერთი დაპირისპირება არხზე არის თომა. და მისი მეგობარი. მოკლედ. რაღაც, აი ხო გძნობთ თავს უხერხულად, როცა თქვენ ქართულ არხზე რუსულად იქცევიან, არა? და ამობენ ამას. თომას აქვს თავისი არხი. და ალბათ ერთ-ერთ ვიდეოზე, სადაცილე მომენტის ვიდეოზე გააფუჭა ის ვიდეო თავისი კომენტარით. გადადეთ მაგის არხზე, ბუნებრივად გამოიწერეთ, შეიძლება იმ ვიდეო და შეიძლება არა, არ კვირდებით მაგას რომ იუთუბერობას დაიწყებთ და სხვა იუთუბერებით გამექცე, ანუ გაექცევა იუთუბერი იუთუბერს და მე თავის არხზე გადაიღებს ვიდეოს, როგორც ყველასთან ეგრე ხდება ხოლმე. და კაი თომა, რაც გინდა ის გინდა, გინდა გამყიდე, გინდა ხალმეორე თუ გინდა გამყიდე მეგობარზე, აზრი არ აქვს. ის ბიჭი რუსულად იქცევა, ვისაც მყიდის, ამიტომ ბაი, ვაფშე. მითუმეტეს ბრაულშიც განახებთ როგორ იქცევა თომა, ანუ როგორი ბუტია, რაზე იბუტება არაფრის გულიზე, იმის გამო რა პროსტა ვიწევ ბრაულში, იმის გამო ბრაულში ხომ მიუქნებს ყველაფერს და აი მთიშავს ხოლმე ბრაულში რა. წარმოიგინეთ. მაგის მეგობარიც ისეა. რუსი ვიცი ქცევიან ყველანი. არ ქნათ, არ მოიქცეთ. კარგი მეგობრებო. იცით რომ ძალიან მიყვარხართ. ახალახს. ას კაუნტერზე დავლინკავ. ჯერ ასეც გვეყოფა. მიყვარხართ ყველანი მეგობრებო, ძალიან. მე ვასებით იმის გამო რომ გამოწერების გამო არა. იმის გამო რაღაც შეფასებას მომიღებულობ. მოწონებაც რომ არ იყოს და ზიზღიც რომ იყოს, მაგდაც ვიქნები კმაყოფილი. ისეთი არ ვარ როგორიც გონი ვარ. დაგთხოვთ, არ გაყიდოთ თქვენი მეგობრები. გიყვარდეთ ისინი, რადგან ისინი ძალიან მნიშვნელოვნები იქნებიან ნებისმიერ მომენტში. კაი, მე ვარ ჰაკერ ბოი, ნახვამდის მეგობრებო.